Radgas Khrushchevkebis chanatslobis proektis maratom imaleba Shekhiashvilits da Sheikhtan gaformebuli memorandumits binaris arabi investori da Ramuelis khalks visats istaqs daumgrebs da akhlas vegara ashenebs. Visi braliat Tbilisi gachelili ormuebi da slalomit modzravi mankanebi premieri mizes natsionaluri meriis sabotashshi khedav meria ki byudzhetis dabloqvas abralebs rodis aghdeba gzebi. Izakhnen fermerebi iap kredits bankebi mkhold meghvineebs adlebet ჩვენ კი ისევ რჩებითო მაგრამ ორი არავინ დაუგდო ახლა კი მთავრობა ახალ პროგრამას იწყებს რომ აგროსფერომ ფული როგორმე მიიღოს ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.